დავბრუნდით ეთერში და ძალიან საინტერესო კითხვით, საკითხით, ვიცი რომ ბევრ ტელემაყურებელს აინტერესებს 2023 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები 3 ივლისს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით დაიწყება და 26 ივლისს ფიზიკის გამოცდით დასრულდება. წინა საგამოცდო ციებცხელება უკვე დაიწყო, წარმოდგენილი მაქვს რა დღეში არიან მშობლები, აბიტურიენტები და ჩვენი სტუდიის სტუმარია შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი ქალბატონი სოფიო გორგოძე, რომელიც ჩვენს კითხვებს უპასუხებს დღეს. მოგესალმებით ქალბატონი სოფიო, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენთან ერთად არის დღეს ჩვენი სოციალური მედიის მენეჯერი ზაკ მირიანაშვილი, რომელიც პირდაპირ ეთერში უპასუხებს თქვენ შეკითხვებს. მოგწერეთ, ჩაერთეთ, მაქსიმალურად შევეცდებით რასაც მოვასწრებთ, რომ გავცემთ კითხვის პასუხი, მაგრამ ქალბატონ სოფიო, გუშინ ჩვენ დავაანონსეთ ეს საკითხი და უკვე გუშინდლიდან იმდენი კითხვა შემოვიდა. მოდით 2-3 სიტყვით გვითხარით გამოცდების შესახებ ჯერ და მერე ზაკი უკვე კითხოს, მინდა რომ ბევრი მოვასწროთ კითხვა, იმიტომ რომ მაყურებლის ძალიან დიდი დაინტერესებაა. კი ბატონო, პირველ რიგში მივესალმები აბიტურიენტებს და ყველა სხვა გამოსაცდელს და წარმატებებს უსურვებ ზაფხულის გამოცდებზე. 3 ივლისს ვიწყებთ ერთიანი ეროვნულ გამოცდებს. ამ ეტაპზე უკვე სამზადისი ძალიან აქტიურ ფაზაშია გადასული. ჩვენ ღიაკარის დღეები გვქონდა ნოემბრიდან მოყოლებული და ვფიქრობ, ძირითად კითხვებზე პასუხები გაცემულია, თუმცა მზადავართ, რომ თუ რაიმე ისეთი კითხვა დარჩა, რაც აინტერესებს აბიტურიენტებს, უპასუხოთ. კარგი, მაშინ დავიწყოთ უკვე კითხვები. მოგესალმებით. მაყურებელს მადლობა შევხვდი პირველ რიგში იმ კითხვებისთვის, რომელიც შემოვიდა ჩვენ სოციალურ მედიაში და პირველ შეკითხვას ამოვიკითხავ. აინტერესებთ, ID ბარათ გაუვიდა ვადა და მართვის მოწმობით ან პასპორტის გამოყენებით თუა შესაძლებელი გამოცდაზე გასვლა? კი ბატონო, რა თქმა უნდა, პასპორტით შეგიძლიათ მობრძანდეთ და გახვალთ გამოცდაზე. ასევე თუ მსგავსი პრობლემა კიდევ სხვასაც აქვს და არც პასპორტი აქვს, აუცილებლად დაგვიკავშირდეთ ცხელ ხაზზე 47-33-33 და დავაკვალიანებთ, როგორ უნდა მოიხსნენ. 47-33-33. კი ბატონო. შემდეგი შეკითხვაც გვაქვს. ჩვენი პირადი ინფორმაცია გამოცდებთან დაკავშირებით ახლა უნდა დადებული იყო განრიგთან ერთად თუ შემდეგ ცალკე დაიდებაო და როდის განთავსდება ეს ინფორმაცია? სავარაუდოდ აბიტურიენტი დაინტერესდება და ეგრეთ წოდებული საგამოცდო ბარათით, რომელიც მათ პირად გვერდზე აისახება 20 ივნისის შემდეგ, რა თქმა უნდა, მედიითაც გავავრცელებთ ამ ინფორმაციას. ამ ბარათზე დატანილია ზუსტი დრო, როდის უნდა გამოცხადდნენ, რომელ სესიაზე უნდა გამოცხადდნენ. მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს დილის სესიები და შუადღის სესიები. დილის სესია, როგორც წესი, დილით 8 საათზე იწყება რეგისტრაცია დილის სესიისთვის, შუადღეზე 2 საათიდან. შესაბამისად, ეს ინფორმაცია მისამართი ზუსტი საგამოცდო ცენტრის და ასევე თუ ზოგიერთ შემთხვევაში საჭიროა ატესტატის მოტანა, ესეც მინიშნებულია თვითონ ამ საგამოცდო ბარათზე. სხვა შორის, ამას ხშირად გვეკითხებიან, ატესტატი გჭირდება თუ არა მოვიტანოთ. მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, თუ თქვენ საგამოცდო ბარათზე მითითებული იქნება ეს ინფორმაცია. 20 ივნისის შემდეგ უკვე ეს აისახება და შეუძლიათ ამობეჭდონ და აუცილებლად თან უნდა იქონიონ პირადობასთან ერთად, როცა მოგზანდებიან საგამოცდო ცენტრში. კი, სხვა შორის, მეორეა კითხვები, მეც მაკითხვები. კი, მოდი შენგანაც. უბრალოდ ერთი ძალიან მარტივი კითხვა მაქვს. სტატისტიკა როგორ ბევრია წელს მსურველი უმაღლეს ჩაბარების? დიახ, 45000-ზე მეტი, რაც არის რეკორდული რაოდენობა ერთიანი ეროვნული გამოცდების ისტორიაში. კი ბატონო, განვაგრძოთ მაშინ. აინტერესებთ, რა უპირატესობები გვაქვს 2 არჩევითი საგნის ჩაბარებისას და ეს გრანდზე რამდენად დაისახება დამატებით საგნების ჩაბარება? ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია. კი ბატონო, რა თქმა უნდა, თუ 2 არჩევით საგანს ჩააბარებთ, მეტად დაიხარჯებით, ცხადია უპირატესობები არის. ამ შემთხვევაში მაგალითად გრანტის გამოთვლა ხდება 3 საგნით. ვიცით, რომ ქართული და უცხოური ენა არის სავალდებულო საგანი და მესამე საგანი არის უკვე მესამე საგანი ნუსხიდან უნდა ამოირჩიოს აბიტურიენტმა, რა თქმა უნდა, ის რაც უნივერსიტეტისთვის და კონკრეტული პროგრამისთვის არის მისაღები. თუ მესამე საგანი ავირჩიე ისტორია და ასევე ავირჩიე მათემატიკაც, ჩემი ესე ვთქვათ გრანტის საკითხი განიხილება როგორც ისტორიით, ასევე მათემატიკით, რომელი ქულითაც მეტი გრანტის მიღების საშუალება მექნება. ვთქვათ, ისტორიით ვიღებ 50%-იან გრანტს, მათემატიკით 60%-იან გრანტს. ამ შემთხვევაში მათემატიკით გავცემთ გრანტს, რომ უფრო კარგი იყოს აბიტურიენტებისთვის. ანუ ეს ყველაფერი არის მორგებული აბსოლუტურად აბიტურიენტებს. და ტექნიკურ საგნებთან დაკავშირებით კიდევ თუ არის რაიმე რჩევა, რაც შეიძლება რომ გაუზიაროთ? რჩევა, რაც შეიძლება, ანუ განსაკუთრებული ცვლილებები ტესტის ფორმატში არ არის. თუ რაიმე აინტერესებს და ღიაკარის დღეს ვერ დაესწრენ, აუცილებლად შევიდნენ ჩვენს ვებ გვერდზე, Facebook გვერდზე, ნახონ კრებულები თითოეულ საგანთან დაკავშირებით, როგორია ტესტის ფორმატი, რა არის ხშირად დაშვებული შეცდომები და ამ კუთხით ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, რომ კიდევ ერთხელ გადახედონ წინა წლის ტესტებს და ამ კუთხით მოემზადონ. გასაგებია. მოდი, თუ გვაქვს დრო, კიდევ ერთ შეკითხვას ამოვიკითხავ. კი, მაქსიმალურად.
აი ინტერესებს ერთ-ერთ აი ახლა შემოვიდა სულ ცოტა ხნის წინაშე შეკითხვა რას ნიშნავს კოეფიციენტი აი ამის ზოგადი განმარტებაც რომ იცით კი ბატონო ზოგადად აი ყველა ეს დეტალური ინფორმაცია მოცემულია ცნობარში აბიტურიენტებისთვის 20-23 და თუ აქამდე არ გაესწრნენ მნიშვნელოვანია რომ გაესწრნენ აბიტურიენტები აქვე არის კოეფიციენტის შესახებ ინფორმაცია ანუ ყველა პროგრამა უნივერსიტეტის თითოეული პროგრამა თითოეულ საგანს ანიჭებს კოეფიციენტს რაზეც შემდეგ მრავლდება მიღებული ქულა თუ ჩემი პროგრამისთვის მაგალითად ქიმია ძალიან მნიშვნელოვანია კოეფიციენტების ჯამი არის 12 და ქიმიას მივანიჭებ თქვათ რა ვიცი 9 საკედა დანარჩენს მივანიჭებ 9 საკედებს ანუ რომელ საგანსაც უფრო მაღალი კოეფიციენტი აქვს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ იმ საგანში უფრო კარგი მოსწრება ქონდეს რომ ესე თქვა ჩვენი ჩარიცხვის შანსები გაიზარდოს კი ბატონო. მოუწოდოთ მაყურებელს რომ კიდევ გაგვჩანს. გვაქვს რამდენიმე წუთი და გაქვთ შანსი რომ მოგწეროთ. მე მაქვს შეკითხვა. შეკითხვა კიდევ უფრო სწორად, აი რა რჩევას მისცემდით აბიტურიენტებს, იმიტომ რომ ასეთ კომპეტენტურ პასუხს ალბათ სხვა ვერავისგან მივიღებთ და თუ შეგიძლიათ მიმართოთ, აი რა არის ისეთი შემთხვევები ხშირად, რომლის გამოც ან იხსნება ვიღაცა გამოცდიდან, ან დოკუმენტი ავიწყდება, რა ვიცი, მსმენია რომ ბევრია ასეთი შემთხვევა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია რომ საგამოცდო ბარათზე კარგად დავაკვირდეთ, სად უნდა მივიდეთ, რა დროს უნდა მივიდეთ. ანუ ასეთ შემთხვევებს ხომ არის? ეს არის დიახ, იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება ვიცი რომ საგამოცდო ცენტრი მაგალითად ჩემ სკოლაში იხსნება, რომელიც არის, არ ვიცი, ვარკეთილში და მგონია რომ იქ არის, იქ უნდა მივიდე და ამ დროს ჩემი საგამოცდო ცენტრი სხვაგან არის. ამიტომ კარგად დავაკვირდეთ, სად უნდა მივიდეთ, რომელ მისამართზე თუ არასდროს არ ყოფილვართ იმ მისამართზე. არ იქნება ურიგო თუ წინადღეებში მიხვალ ნახავ. დიახ, დიახ. რა პერიოდი გჭირდებათ იქ მისასვლელად, ვიცით რომ ეხა საცობებია მუდმივად, აი დაგვიანება არის ძალიან პრობლემური, იმიტომ რომ აბიტურიენტებს საწუხაროდ ვერ უშვებთ გამოცდაზე. ამიტომ პირველი ჩემი რჩევა არის არ დაიგვიანოთ და ასევე მინდა გითხრათ, რომ დაგვიანება ხშირად იმატებს მესამე გამოცდაზე, იმიტომ რომ პირველ გამოცდაზე მაგალითად მოვიდა აბიტურიენტი დილის 8 საათზე, მერე იქ სანამ რეგისტრაცია გაიარა 1 საათის მერე დაიწყო გამოცდა, იფიქრა რომ მაინც ადრე მივედი და მესამეზე ფიქრობს რომ მოვასწრებ და მესამეზე აგვიანებს. ამიტომ ეს შეცდომა არ მინდა რომ დავუშვათ, ჯობია რომ ადრე მივიდეთ, გავიაროთ ყველა ეს პროცესი წყნარად შვიდეთ და არ დაიგვიანოთ. მეორე, არაფერი არ უნდა შეგყვეს გამოცდაზე ელექტრონული მოწყობილობა, ის რაც აკრძალულია, ის რაც შპარგალკად ეგრეთ წოდებულად შეიძლება ჩაითვალოს. ჩვენ რა თქმა უნდა ყავს დაცვა, რომელიც საფუძვლიანად ესე ვთქვათ, ამოწვევს აბიტურიენტს, ასევე ვახსენებთ გამოცდის დაწყების დროსაც, რომ ხომ არაფერი შემოგყვათ, ну შეიძლება გამორთულ მდგომარეობაშიც რომ აღმოვაჩინოთ ესეთი მოწყობილობა, სამწუხაროდ ისინი მოიხსნებიან გამოცდას. სათუ იხსნება გამოცდებიდან. დიახ, დიახ. აი ამ წუთას შემოვიდა კიდევ ერთ შეკითხვა ჩვენს ინსტაგრამ გვერდზე და მადლობა ამ მომხმარებელს, გამოცდის ხანგრძლივობის ქრონომეტრაჟი აინტერესებთ ასე ვთქვათ. კი ბატონო, გამოცდის ხანგრძლივობა ყველა გამოცდის შემთხვევაში არის სხვადასხვანაირი, შეიძლება 2 საათი, 9:30 საათი, 4 საათამდეც კი იყოს, ასე რომ რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენს ვებგვერდზე გათავსებული, ქართულის არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი გამოცდა ქართულად. ერთხელ კითხავთ სათვალესთან დაკავშირებით, ვიცით რომ მზის სათვალე არ დაიშვება, მაგრამ ხედველობის სათვალე, რომელსაც შედარებით მუქი ფერი აქვს, აი ამასთან დაკავშირებით თუ შეგვიძლია რომ რამე მზის სათვალე არ დაიშვება, ხედველობის სათვალე, რომელიც მუქი ფერის არის, უნდა შემოწმოს ჩვენმა კომპეტენტურმა დაცვამ, ასე რომ შესაბამისად გადაწყვეტენ, თუ რა თქმა უნდა ის არის ხედველობის ჩვენ ექიმიც ყავს, ესე ვთქვათ, თითოეულ საგამოცდო ცენტრში, ასე რომ აუცილებლად თუ საჭირო რო შეიტანოს, შეიტანს, მაგრამ კარგი იქნება რომ ისეთი მოწყობილება არ მოიტანო, რომ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ, შემოწმება დაჭიროს და დრო დავკარგოთ ამაზე, დიახ. კი ბატონო, და რა უნდა კონდეთ კიდე, ვიცი, წყალი შეიძლება. წყალი იყო პატარა ბოთლით, არა ესე თქვა დიდი ბოთლებით, ესეთი შემთხვევებიც ჰქონდა 3 ლიტრიანით, როცა მოგვადგა აბიტურიენტი, რადგან წყალი გვაქვს იქ, რა თქმა უნდა, თუ აბიტურიენტს უნდა, მაგრამ თავისი წყალი როგორც წესი მოაქვს, პირადი ჰიგიენის ნივთები, სალფეტკი, ხელსაღოცი, თუ ვინმეს მედიკამენტის მიღება ჭირდება, რა თქმა უნდა, ეს წინასწარ უნდა გვაცნობოს და გვაცნობებენ კიდევაც და ამ შემთხვევაში პრობლემა არ არის, დანარჩენი, რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა დატოვონ და ჩააბარონ, სადაც არის ნივთების ჩაბარება. ძალიან დიდი მადლობა ბაზაკ, ვიცი რომ შეკითხები ძალიან ბევრია, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ საეთერო დრო მეტის საშუალებას არ გვაძლევს. სოფიო გორგოძე იყო ჩვენი სტუმარი, გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი.